Hi, mommy. Kamer čuva čuva, taj Ivan se, zar magrat, si vad gari toli, ja vikin ne bit. Ta mara musika marici, si cive, si cke, ali na tva da su čem nek. Čo je to stumrat majic movi, da čkupi... Čkup skuja Lauren Ambrose. E, grasi šems. E, sari, el ti msahi obija, mom zonz da, i mis sabati u samulo, davar kuće mahabroj, su el ti orguja rad zubravt. Vaka, da i zveli čkupi tad se kome, nam ti se kus klozeti. E, ek mom bez da uko, uko, čvidi celi ukrav, zunanj da, kada utkote ahali gavad gama geto. Ანუ ციркуს კლოზეც ვერ ვნახავთ ვერც. Აა, რავი, ჯერჯერობით არა, სანამ ამის ხალისზე ვარ არა და მე შეიძლება აღვდგინო. აა, კაი, რა სიმღერას დაუკვე? სიმღერას პრინციპში რა ქვია და რა თოულზე არა, დიდი? აა, თოულზე არა. Quarter faces იყოს. ეგრე იყოს სამცი. კარგი, მოვისმენთ. Thank you.
ძალიან კაი. ძალიან ხوار შეგწუხოთ. კი. ესე -3-4 გრადუსი არის გარეთ, მაგრამ გარაფერი დასაპირებთ, აი ახალი წელი მოდის, ხა ძალიან მაგრა და რაღაც პროექტი სამს ყარაფერი. საახალწლის სამე კონცერტს გავაკეთებთ აუცილებლად. რა, ნაძვისხეებით და რა. აი, ნაძვისხეებით არა, მაგრამ კონცერტს გავაკეთებთ. რამის? გავი ჩანაწერს აპირებთ. ჩანაწერს ალბათ უფრო გაზაფხულისკენ რა. საახალწლის სიმღერას ყოვარდეთ. აი, ხوار ზოგი ჯგუფი რო წერს, რა, ფიქრებს, რაღაც აი, ახალწლებისთვის რო წერებს სიმღერას. აა, უცი, არა მგონია. აი, დავა წარმატებები. გაზა. ერთხო ჯგუფი Lauren Ambrose. Lauren Ambrose. Hi mommy.